არ დავიწყება არც აი ძმების, არც აი მიწის ძველადი რომიწვა ის ძველი კანო. ბავშვობის ცოლების დაერეგული ძვირფას ფესობად გაშლის საქართველოს და მამულსებისა. არ დაივიწყეს ის ძველი საძმო, ის ძველი დიდი სიყვარულისა, არ დაივიწყეს წარსული ძმების დიდ რუთა იქით გარდაცვალება. ერეგულის ხელი გაქრა და დაჭკნა ზედა მოსული ფოთლების გაქრა. გადააგორეს დიდ ძალი დროე და დროთა წლებსაც მომეს ხარსად მოფენი ბილიქთა შორის შვილიშვილების შვილების ხედა პაპების სუნთქვას და გაბოების ხაბრებში შვიდათ ის სიყვარული კვა სუნთქავს და დროგატის ბოლო სიმბოლოს არის დარეკვის დღიდან სამოცი წელი გადააგორეს, გადააგორეს მრავალი წელი დიდი სიმშვიდით სიყვარული და დღესაც ის სუნთქავს ის დრო დამდგარი ახალგაზრდობის დიადი წლები და მონატრება იმ სკოლის კარიში გულბინალი ათასი ბავშვის. და ფიქრებით სათხაც ახალს ბაქუმ ღერიან ისინი მამულს მათ მიწაწყალზე გაზრდილ შვილებთან და შვილთა შვილებთან ღერიან გულები წლების და ამ გრძნობების კვლავ უკუტავებას ბუნების კარსაც გაუღერიან.